მეგობრებო, ეწება 20 ვაიაჟი. გავდივართ თბილისიდან რა, ჯერ ალაბიდან მეგობრებო. დილარი. ეხლა თენდება, ნახეთ, აი. არ გაცანებულა ბოლომდე, მაგრამ ჩვენი მე გვაქვს რომ ბოჩიმალი ჩავალთ. ისევ ჩანთი ჩადებაზე ჩხუბობენ რა, ისევ, ისევ. აი ჰაუსის მონაწილეები არიან. ჩამოვედით, მაგრამ დათოსთან ვართ. მაგარიც იღებს რაღაცა ვიდეო, დავიცი რა მიზანი აქვს. და აი საქანელაზე დაურჩევით აქ ამაღალ და შიგნით ნავინახე? ხო, და პალიასტომზე გავიდეთ რა. ხოდა გავიდეთ. აი, იქი თავარქო და გასვლებისკენ ვარ, მაგრამ ეს გორო არ იყო. შემონიკო. მაგროთა პარკა. ამას უყურებ სამოდი. ხო, მოდი ნახე. დარჩა ვარტო და აუ, როგორ ერთობა. მოკლედ ფოთში ვართ. დღე პირველი იწება. ეხა უნდა წავიდეთ ზღვაზე და მე ეხა წავწავებენ ბაქარი და ბავშვები და მე ნახოთ რა იქნება ჩვენი გენგეგმა. აუ, მაშინ ხუშამა ყველგან. გათია თავის მოჩი. მოხუც მეუბნები რომ ერთობიან ხოლმე, ეგრე ერთობა ზუსტად ნათია. აი ძალიან გულაო, სპარტაპაში. ფოთი ოდია. ცოტა ჟინჯულა დაიწყო და მედივართ ეხა სანაპიროზე. მოდის განსახიერება. მეგობრებო, გიერთებით შეკვეთილიდან, სადაც ჩამოვედით შეცვლილი გეგმის მერე. ეხლა მოკლედ ვაპირებთ კარობის გასვლას. ესე უცნაურად ვითარდება ჩვენი ციკლი. აი, არავინ არ ელოდა, რომ დღეს ჩვენ აქ ვიქნებოდ. ნახოთ, რა იქნება შემდეგი ჩელენჯი. მინალი რა, აჭესთან და თალუცოს. მეორე დილა გამინდა. დილის 7 საათიდან წყალში. დილის 8 საათიდან ვიღუძებ. ალი გასაჭირში მოხდეთ მეგობრებო. ბაქარის მანქანა აღარ იქოქება საერთოდ. მე ღმერთი გუშველის იმედია რა. რემიჩკებიც არ მოხდა. ევრი ძაბლის მერე ესე გადაწყდა რომ ქობულეთს ჩამოვედით. ეხლა გამოვედით აქაურ სანაპიროზე. ველოდებით წყალში ჩასვლის მომენტი როდის დადგება, რათა კიდევ ერთხელ გაგრილება მოახდინოთ ჩვენი სხეულის და ქულების. ასევე ველოსიპედებზე უნდა დავჯდეთ, კატალობა განვახორციელოთ. აი ბაქარი, რომელსაც შენ წაიღო ველოსიპედი, ჩემი გამომწერი. ღუმ. ოპედის მონატრებას ვანაცვლებ. თაკო მე რა არჩია. ჩამოსვლისას უძიოდან არც კი მჯერა რომ ეს ყველაფერი ზემო თავიარე გუში ფეხები არ მოჩინება. ეხა მივდივართ ამოვიყოთ ნათია, ბაქარი და თაკო, იმიტომ რომ ვეღარ ამოდიან და ძალიან უჭირთ და ჩვენ ეხა ფიცულოვნება გამოვიჩინოთ რა. ნახოთ აბარა რეაქცია ქა. თან არიცია რომ მივდივართ. როგორ მოახერხე საერთოდ ჩამოსვლა? ანუ ძლიერ ყოველს გადარჩება. Thank you.
ვიდეო სიცხნარია ჩვენ წყალდობაში. ნი ბაქარია. შივრები. ეცია ყველა. არ არის პოზიტივი. წყალდობაში ნაჭევი მოდი. გიჩხობა ჩვენმა დათომ. ნახე როგორ გულიანა წვინდოს. ეს კიდე? აუ ამბეთ. ბავშვები ვნახეთ და ლაგვილავ ახლა მიდის რომ პური და კეჩუპი აჩუქოს. ესეთი გულითადი ადამიანი ყოს. მიდი. მოდი ხარ, მოდი. ეს არ. ანუ რამე იყიდეთ ბიჭებო. აუყავს გეძმა კაცო. ვიშა კაკაჩია. აცი ხარ კაცო, აგრის კაცო. ბაქარ ქოლ მოქმედია. სიკეთე. ორესია ხა აიღერა რავა შეთახცა. რა მომეთქი თუ არ გინდა. ჩვენ მოქმედი, ძიძინა შაომავალიო. ბაქარ ნესწერზე იორისი, ორი გვარი. ძალიან მიყვარს ეს ხაჯიპე. გავხსენი, რომ ჭამ და მივდივა რა და მეთქვი რა არის შეიძლება ნახდება რა. გადავხსენი და ცარიელი ცომი, ანუ ყოლის ნასახი არ არის შეიძლება. ესე ჩვენი ურეკი ჩამოვედით და პირველი რა თქმა უნდა ჩამოსასხმელი ლუდი. პირდაპირ ჩართო ურეკიდან, წალი არ გადმომდის ყურებიდან. თქვენ ყურს ადევნებთ ზის ჩასვლას. ჩვენ დავაფიქსირეთ ეს ფაქტი. ციური ინფორმაციით გიბრუნდები, ზორო აღმოაჩინე ურეკში. ევროპული უფრო მზადდება ახლა. იქნება მალე. ვაჩვენი დათუჩა. ისე პრიალებს თითქოს ალი ბუხარია.